საქართველოს ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით 1.49 მიასედი თეთრით გაუფასურდა, შედეგად 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 3.5 მიასედი ლარი გახდა. სების ინფორმაციით ეროვნული ვალუტა ევროსთან მიმართებით გამყარდა 1.7 მიასედი თეთრით, შედეგად 1 ევროს ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 23 თეთრია. Ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ აზარაშვილის განცხადების შემოწმების შედეგად დასტურდება, რომ COVID კლინიკების უმრავლესობა სახელმწიფო ორი წლის განმავლობაში 1 მილიარდ ლარზე მეტი ცარიელ საწოლებში გადაუხადა, რისი საჭიროებაც არ იყო. Amastan ministrul a uarco gavcelebuli informații amastan dacă au șirebit rom sa ministrul COVID clinic eps hud ghiani vada da uce sa gada sa cobat da amiz gamo sa medicino personalis na tilma sam sa huri da karga. Rokur ca zara shul magnish na protokolis da amrhovi COVID clinic e bishe sa khabi informații amashem de gamo kwek neba roce sa ministrul sa erto surati ek neba da konkretuli pirebis pasuhis mgeblo bisakit kic dat geba. Წარმოვიდგინეთ, ორი წლის განმავლობაში მინიმუმ 80% ცარიელ საწოლებში სახელმწიფო იხდიდა ფულს და ზუსტად ეს თანხა უნდა ყოფილიყო იმისთვის საკმარისი, როცა შეტყობინებებს მივცემთ და ფაქტიურ სამართლიან ანაზღაურებაზე გადავიყვანდით კლინიკებს, ამ ორი წლის განმავლობაში 1 მილიარდი ლარია მინიმუმ გადახდილი ამ ყველაფერში. Unde conotat în șezadele blupa, ta aseve is danașaul, ce mi-a zis, asta cea de iubim, toți ectnevs, ectnevs de echime, sahem si posum ier gadahtil danamate, aradzele din nas, sam suharot, are se randă nume clinica și sunt hoi, vreau să directorul vină muadgile, bihuge, ratce, rizdit, necovel, tur, fel, pase, mat harpse, da sahem si posum harpse. Avela problema asta, avela infecții, controlul, harveze, finanțuri probleme, dacă au șire bitroța, vechneva, saierto surati. Pirde bitrom, concretul clinic e bista să hele bebit, sadra problema, infecții, controlul, scutrit, curna lobis, protocolul și usurile lobis scutrit, finanțuri, dar scutrit, am asa uțilele, ca slobă. Დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სამირა გამყრელიძის განცხადებით, ომიკრონის ახალი ქვეშტამი, რომელიც რამდენიმე ქვეყანაში დაფიქსირდა, შეშფოთებისაგან არ წარმოადგენს. როგორც გამყრელიძე განმარტავს, ახალი ქვეშტამი ომიკრონზე რთული მიმდინარეობის არ არის. Тротуарზე მანქანის პარკირება დაუყოვნებლივ ევაკუაციას დაექვემდებარება. ამის შესახებ ქართული ოცნების წევრმა ბექა დავითულიანმა განაცხადა. მისი თქმით, დედაქალაქის სატრანსპორტო რეფორმის პარკლებში თბილისის მუნიციპალიტეტის ინიციატივითა და პარლამენტთან მჭიდრო თანამშრომლობით შემუშავდა საკანონმდებლო წინადადება, რომელსაც ფრაქცია ქართული ოცნება პარლამენტს წარუდგენს. საკანონმდებლო წინადადება ეხება პარკირების წესების დაცვას, ჯარიმების ზრდას გარკვეულ შემთხვევებში და ასე შემდეგ. Biznesmenma David Khidashelma kargad mogixsenebat gushin gaortsela vrceli komentari da mi ar vapireb misi ertkhel gaortselebulis komentireba davitsqo da khelakhla agixsna tu ras gulisqmobda amis shesxeb sakartvelos premier ministrma Irakli Gharibashvilma jurnalistebs ganutsqada kitkhvaze shekhvda tu ara rus biznesmen Ali Uzdenovs tavrobis metaorma aghnishna rom am temaze mas biznesmenma David Khidashelma mimarta romelits biznes sektortan gadaamisamarta Arasamtorobo organizația საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს ბიძინა ივანიშვილის და მისი ნათესავების რუსული ბიზნეს შესახებ კვლევა გამოაქვეყნა. Როგორც ანგარიში აღნიშნული 2011 წელს პოლიტიკაში მოსვლისას ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ რუსეთში კუთვნილ ბიზნესს გაასხვისებდა, რათა ქართულ საზოგადოებაში არ გაჩენილიყო ზედმეტი კითხვები. რუსეთში მის სახელზე პირდაპირ რიცხული აქტივები ივანიშვილმა მართლაც გაყიდა, თუმცა წინამდებარე კვლევით ადგინდა, რომ 2012-2019 წლებში საკუთარი ოფშორული კომპანიების მეშვეობით მინიმუმ 10 რუსულ კომპანიას მაინც ფლობდა, რა ჩვილობილი და დაკავშირებული კომპანიების კიდე უფრო ფართო ქსელის ნაწილია. Amastan asevi angarishi aghnishnulia, rom dghis mdgomareobit Bidzina Ivanishvilis igive skhemit sul mcire erti kompaniya aks rusetshi, SPS Aquaspace. Amit dgindeba, rom man faktobrivat sazogadoeba shetsdomashi sheiqvana. Ჩვენი მონაცემებით, რომელიც დოკუმენტურად არის დადასტურებული, დღესდღომარეობით თავისი ოფშორული კომპანიის საშუალებით ბიძინა ივანიშვილი სულ ცოტა ერთ კომპანიას ფლობს რუსეთში და მას აქვს რუსეთში ბიზნეს ინტერესი. Ასევე 2012-2019 წლებში იგი მინიმუმ 10 კომპანიას ფლობდა რუსეთში, ასევე თავისი ოფშორული კომპანიების გავლით და ეს იმას ნიშნავს, რომ მისი განცხადებები, რომ თითქოს მას არ აქვს ბიზნეს ინტერესები რუსეთში 2012 წლის შემდეგ, იყო არასწორი, ეს იყო ტყუილი და საზოგადოებაში არასწორი ინფორმაციის გავრცელება.
Rachel Heba, misi Ojahist Eurobis, business intereseps, ceni monacie mebit, ucha mamaca șuls, acus saierto business interesi, da compania, Gheorghe Poltavchenko-stan, ac ahali, amșem tolași aris Isrom, igișui de april, sta sancțiri de America și Ertebul State Bismie, da misi compania Gaertianebul, Gemșenebeli, corporația, a se vedea sancțiri bulicna, da s-au letis ramdenile cu etnic. America și Ertebul State bi საქართველოს თავდაცვისას ლიერებლად 35 მილიონ დოლარს გამოუყოფს რუსეთის ფედერაციიდან მომდინარე საფრთხის შესაკავებლად და თავდაცვის საშუალებების გასაძლიერებლად America și Ertebul State bi Ucrainis da damatebit 15 მოკავშირე სახელმწიფოსთვის 713 მილიონ დოლარს გამოყოფს. აღნიშნული თანხიდან 35 მილიონი დოლარი საქართველოს მოხმარდება, გამოყოფილი თანხიდან 382 მილიონი დოლარი Ucrainis თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებას მოხმარდება, დარჩენილი კი ბალკანეთის და ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებზე გადანაწილდება. 2023 წლიდან მოქალაქეებს შეეძლებათ საკუთარი საპენსიო დანაზოგები საპენსიო სააგენტოს ნაცვლად დამოუკიდებელ კომპანიას გადააბარონ. საუბარია დაგროვებითი საპენსიო სქემაში მონაწილე იმ პირებზე, რომლებიც სისტემაში ნებაყოფლობით არიან ჩართულები, ანუ 40 წელს არიან გადაცილებულები. თავდაპირველად არჩევანის საშუალება სწორედ მათ ექნებათ, სამომავლოდ კი საპენსიო დანაზოგების სხვა კომპანიებისთვის გადაბარების საშუალება სქემაში ჩართულ ნებისმიერ შეეძლება. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ამბობს, რომ შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები მუშავდება და პარლამენტს სავარაუდოდ მომდევნო ორ თვეში წარადგინება. სპეციალისტების აზრით, ახალი მოთამაშეების გაჩენა სისტემაში კონკურენციას შექმნის და ბაზარსაც განავითარებს, თუმცა ეს შედარებით გრძელვადიანი პერსპექტივაა. Ორი მიმართულებით არის ესე ვთქვათ ცვლილებები. ერთი ეს არის საინვესტიციო არეალის გაფართოება, ხოლო მეორე მიმართულება უფრო მეტი კონკურენცია დაუშვათ ბაზარზე, კერძო აქტივების მართველების დაშვება გავზარდოთ ბაზარზე და უფრო მეტი არჩევანი მიეცეს მათ შორის მონაწილეს, უშუალოდ მონაწილეს, თავად აირჩიოს აქტივების მართველი, იქნება ეს საპენსიო სააგენტო საინვესტიციო საბჭო, კერძო აქტივების მართველი. ზოგადად აქტივების მართვის ინდუსტრია არის, რაღაცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ შემდეგი ახალი გამოვითარება საქართველოს ფინანსური სისტემის. ხო, ანუ დღეს არის საბანკო სექტორზე ორიენტირებული ფინანსური სისტემა და გვინდა, რომ მისი დივერსიფიკაცია მოხდეს და გაჩნდეს აქტივების მართველები. აქტივების მართველების გაჩენა არ არის მარტივი რეფორმა. ეს შექმნის პირველი კონკურენციას, ბაზარზე მოიწვევს ახალ გამოიწვევს ეს ვთქვათ მოთხოვნას ახალი აქტივების მართველების მიმართ და ეს საბოლოო ჯამში განავითარებს ბაზარს. Თუ სწორე აქტივების მართველი კომპანია მართავს აქტივს, ეს კაპიტალის ბაზარს უფრო ასე ვთქვათ აუმჯობესებს და კონკრეტულმა აქტივების მართულმა კომპანიამ შეიძლება ინვესტიციის კუთხით შემოიტანოს რაღაცა ახალი იდეები, ახალი ნოუ-ჰაუ, რაღაც კონკრეტული ცოდნა, რაც შეიძლება თვითონ საპენსიო სააგენტოს ამ ეტაპზე არ გააჩნდეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ვინ არის ეს აქტივების მართველი კომპანია. მსოფლიოში ძალიან ბევრი ძალიან გამოცდილი აქტივების მართველი კომპანიები არსებობს. მე ვიცი, რომ რამოდენიმე საერთაშორისო აქტივების მართველი კომპანია წლებია უკვე დაინტერესებულია რაღაც იმ კანონმდებლობით და იმ საპენსიო რეფორმით და ბაზარს აკვირდებიან. Galtin Tagartis მონაწილეობით კაპიტალის ბაზრის მხარდაჭერის პროგრამის ახალი ფაზის პრეზენტაცია შედგა. Პროგრამა ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის კაპიტალის და ფინანსური ბაზრების განვითარების გუნდის მიერ ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. მის მთავარ მიზანს საქართველოში კაპიტალის ბაზრის განვითარების ხელშეწყობა წარმოადგენს. Galtin Tagartisa და BDO-ს ჯორჯიას ხელმძღვანელობით პროგრამის პირველი ეტაპი ქართული კაპიტალის ბაზრების პოტენციალის და იმ ბარიერების კვლევას დაეთმო, რომლებიც კომპანიებისთვის კაპიტალის ბაზრებზე წვდომას აფერხებს. Პროგრამის მომდევნო ფაზა თანადაფინანსების სქემაში მონაწილეობის მსურველთა აპლიკაციების მიღებას და საგანმანათლებლო სქემის განხორციელებას დაეთმობა. Როგორც თვითონ პროგრამა დაიწყო უკვე რამოდენიმე თვეა და პირველი ნაწილი დაეთმო იმას, რომ მომხდარიყო ბაზრის დიაგნოსტიკა, მომხდარიყო იმ ბარიერების აღმოჩენა, რომელიც ხელს უშლიდა ქართულ კომპანიებს, რომ ბაზარზე უფრო მარტივად გამოსულიყვნენ, დაიდენტიფიცირდა გარკვეული ბარიერები და ეს პროექტი უკვე არის აქტიური ფაზა ამ პროექტის შენობაში, სადაც ქართულ კომპანიებს შეეძლებათ ჩვენი ვებგორდის მეშვეობით დაარეგისტრირდეს მათი მოთხოვნა, რომ მათ უნდა შემდეგ რამოდენიმე თვეში ობლიგაციების გამოშვება, რომლის შემდეგაც მოხდება ამ განაცხადების განხილვა და გამარჯვების შემთხვევაში მათ თანადაფინანსება მოხდება იმ ხარჯების, რომელსაც ისინი გაწევენ ემისიის შემთხვევაში. პროექტი ითვალისწინებს თვითონ კაპიტალის ბაზრის განვითარებას და იმისთვის, რომ საინტერესო გახდეს ქართული კომპანიების, რომ განათავსონ თავიანთი ფინანსური ინსტრუმენტები, გათვალისწინებულია ფინანსური ხარდაჭერა
ასე სხვადასხვა ოდენობის ეს არ არის რაღაც ფიქსირებული თანხა, მაგრამ ეს არის დაკავშირებული ხარჯები, რაც შეიძლება იყოს კაპიტალის ბაზრის ბაზარზე გასვლასთან, ეს უფინანსდება კომპანიას წარმატების შემთხვევაში. ქართულ საწარმოებს ვესაუბრებით და ხშირად მესმის, რომ მათთვის ფინანსებზე წვდომა მნიშვნელოვანი საკითხია, განსაკუთრებით საბანკო ფინანსებზე, რომელიც საქართველოში ვითარდება, თუმცა ბევრი კომპანია მის ალტერნატივას ეძებს. ამიტომ ჩვენ IBR-თან, BDO საქართველოსთან, გალფინტ აგართან ერთად, საქართველოს ეროვნულ ბანკთან, ასევე ეკონომიკის სამინისტროსთან თანამშრომლობთ, რათა ისეთ მომგებიან პროექტებს შეუწყოთ ხელი, რომლებიც კაპიტალის ბაზარს განავითარებს. პროექტი ტრენინგებს, ცოდნის გაზიარებას და კონკრეტულ ფინანსურ მექანიზმებს გულისხმობს. ჩინეთიდან გერმანიაში ტვირთები საქართველოს გავლით უკვე გაიგზავნა. ჩინეთმა რუსეთის გვერდის ავლით ახალი ევროპული სარკინიგზო ხაზი გახსნა, რომელიც ქსიანის საერთაშორისო მშრალ პორტს საქართველოს გავლით გერმანიის მანჰეიმთან დააკავშირებს. ქსიანი ჩინეთის ჩრდილო-დასავლეთ პროვინცია შენსიში მდებარეობს. ინფორმაციას Rail Freight-ი ავრცელებს. ტანსაცმლით სპორტული ინვენტარითა და სხვა ნივთები დატვირთული 42 კონტეინერიანი პირველი მატარებელი, რომლის საერთო წონა 316 ტონა შეადგენდა, ქსიანიდან დასავლეთისკენ ხორგოსის მშრალი პორტის გავლით უკვე გავიდა. ტვირთი კასპიის ზღვაზე ყაზახეთის პორტ აქტაუს ბორნით გადაიგზავნება. კასპიის ზღვის გადაკვეთის შემდეგ ის აზერბაიჯანში ბაქოს პორტში რკინიგზაზე გადაინაცვლებს და ტრანზიტით საქართველოში ფოთის პორტისკენ გაემგზავრება. საქართველოს შავი ზღვის პორტიდან ტვირთი ბორნით ჯერ კონსტანცას პორტში, შემდეგ კი აღმოსავლეთ ევროპის გავლით პირდაპირ გერმანიის მანჰეიმში შევა. მარშრუტის მთლიანი სიგრძე 11300 კილომეტრია. თურქეთი საქართველოს სატვირთო გადაზიდვებისთვის დამატებით ნებართვებს გამოუყოფს. ამის შესახებ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს. სამინისტროს ინფორმაციით საავტომობილო ტრანსპორტის სფეროში საქართველოსა და თურქეთის ექსპერტთა ორმხრივი კომისიის ხდომა გაიმართა. ამასთან სამინისტროს განცხადებაში წერია, რომ განიხილეს ასევე საავტომობილო მიმოსვლის სფეროში არსებული ბოლოდროინდელი შემაფერხებელი გარემოებები და დაისახა მათი გადაჭრის კონკრეტული გზები. აგრეთვე ყურადღება გამახვილდა საავტომობილო გადაზიდვების კოტების ოპტიმიზაციასა და საქართველოსთვის სატვირთო გადაზიდვებისთვის თურქული ნებართვების დამატებითი გამოყოფის საკითხზე და შეთანხმება შედგა. კონკრეტულად რას ითვალისწინებს მიღებული გადაწყვეტილება, რაც გულისხმობს სატვირთო გადაზიდვების თურქული ნებართვების დამატებით გამოყოფას, ამ საკითხს BMG ეკონომიკის სამინისტროში არკვევს. ფოთის ნავსადგურში აქამდე ოპერირებდა მხოლოდ ერთი სანავსადგურე სუბიექტი. ახლა უკვე გაგვიჩნდა მეორე სანავსადგურე სუბიექტი. აგერ ხედავთ თქვენ კორპორაცია ფოთის საზღვაო ნავსადგურის, ანუ APM-ის საკუთრებაში არსებულ ჰიდროტექნიკურ ნაგებობებს, PACE-ის საკუთრებაში თუ იჯარაში არსებულ, ასე ვთქვათ, ჰიდროტექნიკურ ნაგებობებს. ეს არის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული არხი, რომელიც არის დაახლოებით 1575 მეტრის სიგრძის და აი ამის მოვლა პატრონობას ამ დროის, ამ ჟამინდელი მდგომარეობით ახორციელებს APM ტერმინალში. შესაბამისად აღრმავებს აღნიშნულ არხს და ფოთის ნავსადგურზე ხელმისაწვდომობას უზრუნველყოფს ის. რადგანაც გაჩნდა მეორე სანავსადგურე სუბიექტი, რა თქმა უნდა, მასაც უნდა ქონდეს საჯარო ინფრასტრუქტურაზე ხელმისაწვდომობა, ასე ვთქვათ, და შესაძლებლობა, რომ თავისთან მიმავალი გემები მიიღოს მის სანავსადგურე ერთეულში და აქედან გამომდინარე ჩვენ ვაძლევთ მათ საშუალებას, ჩვენ არა, კანონმდებელი აძლევს საშუალებას, კანონპროექტის ინიციატორი, რომ დასხდნენ, დაილაპარაკონ, მოილაპარაკონ, თუ რა მეთოდით მოახდენენ არხის დაღრმავებას და თუ ამას ვერ გააკეთებენ, უკვე ჩვენ შევდივართ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო, რომელიც შემდგომ უკვე მოახდენს აღნიშნულის რეგულირებას. საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი საზღვაო კოდექსში დაგეგმილ იმ სიახლეებს ხსნის, რომლის თანახმად ახლებურად რეგულირდება პორტის ოპერატორებს, ანუ სანავსადგურ ერთეულებს შორის ურთიერთობა და ერთ ოპერატორს მეორე ოპერატორისთვის განკუთვნილი გემების პორტში შესასვლელ არხში გადარებაზე საფასურის დაწესება ეკრძალება. შედეგად საკომისიო სახით შემოსავალს ის ოპერატორი აიღებს, რომლის ნავმისადგომშიც გემიშევა. სიახლე არის ისიც, რომ თუ დღემდე შესასვლელი არხის მოვლა პატრონობა დაღრმავების ვალდებულება. APM ტერმინალს ჰქონდა ახალი რეგულაციით ეს ხარჯი მან PACE ჯგუფთან ერთად გატარებული გემების პროპორციულად უნდა გაინაწილოს. საკანონმდებლო ინიციატივა ძალიან აშფოთებს ფოთის პორტის ოპერატორ APM ტერმინალსის მენეჯმენტს, რომელმაც უკვე ითხოვა კანონპროექტის უკან გახმობაც და პრემიერთან წერილიც გაგზავნა.
ჩვენ ვართ არამხოლოდ სანავსადგურო ერთეული, არამედ სრული ფუნქციით წარმოადგენს ადმინისტრაცია სპორტის. Ამ ყველა ვალდებულებას გვიტოვებს ჩვენ სახელმწიფო და გვართმევს შემოსავალს და პლუს ამას არასამართლიან კონკურენციაში გვამყოფებს მეორე სანავსადგურო ერთეულთან და იგი რეალურად ერთეულთან. ჩვენ ვახორციელებთ დღეს დაღრმავებასაც, ჩვენ ვახორციელებთ დღეს უსაფრთხოებს. ანუ პროექტი დაღრმავების ხარჯებიც უნდა გაიზიაროთ პეის ჯგუფთან ერთად, ხო ესე გამოდის? Აბსოლუტურად გაუგებარია, არ არის არანაირი ფორმულირება. Ik თქვენ როგორ არიცით, როდესაც გემი საერთოდ არ შემოდის, მაინც არის საჭირო დაღრმავების პროცედურების განხორციელება, თორემ როდესაც გემი შემოვა, თქვა თუ შემოვიდა ასე გემი და ის გადაიხდეს მხოლოდ 5 გემზე, როგორ მე ვახორციელებ დაღრმავებას კვირაში 5 დღე, იმიტომ რომ უზრუნველ ხომ უსაფრთხოება, რომ შესასვლელი არხი არ არის მთავარი. Ჩვენ ვართ პორტის მფლობელიც და ოპერატორიც. ასე რომ წარმოადგენთ ფაქტობრივად სანავსადგურო ერთეულს. Მაგრამ გაჩნდა ახალი პორტიც, ხომ, პეისის? Ახალი ნავმისადგომი გაჩნდა. Ნავსადგური ქვია უკვე. Ნავსადგური შეიძლება დაარქვეს მხოლოდ მათ მოლო პატრონობის თავი მოლო. მას არ გააჩნია თავისი მოლო. ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ მისი აკვატორია დაცული იყოს. შესაბამისად, ჩვენ უზრუნველყოფთ უსაფრთხოებას მთლიანად ფოთის ნავსადგურის აკვატორიაში. Რუკაზე თქვენ შეგიძლიათ იხილოთ არხი, საიდან იწყება და რა სიგრძის არის არხი. Ჰიდროტექნიკური ნაგებობა უზრუნველყოფს დაცულობას იმ კუთხით, რომ უფრო მეტად არ მოხდეს მოსიუვა აღნიშნული არხის, თუმცა არხი თქვენ ხედავთ, რომ იწყება საიდან? აი აქედან. Და შესაბამისად აქაც ხდება დაღრმავება, რომელსაც ნიკო ნიკოლაძე მიწახაპია ახორციელებს ახლა APM-ის საკუთრებაში არსებული და აი ამ ტერიტორიაზეც ხდება. Proporțiulat unda canon proiectis mizani aris ro proporțiulat mohtes rogorts paritetuli principit mohtes rogorts kharjebis aseve shemosavlebis ganatsileba. APM terminalsi sheshpotebis mizezi aresmis arts ekonomikis ministris moadgiles romelis transportis sferos kurireps. Guram Guramishvili ambobs rom am kanonit sakhamtsipo portis operatorebs anu sanavsadgure erteuleb shoris tanabari konkurentsiis khelshetsqobas gegmavs. Ჩვენ თუ დააკვირდებით, იქ ერთი მოლოს გარდა ბევრი მოლოა და სხვა ჰიდროტექნიკური ნაგებობებიც არის, რომელიც ჯამურად ქმნიან პორტის აკვატორიას და ესე დანაწევრება, რომ არხს ჩემი მოლო ქმნის ან არხს არ ქმნის, ესეთი რეგულირება, რომ ნახოთ თქვენ სხვა ქვეყნების შესამამის საკანონმდებლო დოკუმენტები არის ყველგან დარეგულირებული და რა თქმა უნდა ცხოვრება წინ ვიდის, იცვლება, ახალი სერვისები შემოდის, ახალი უზრუნველყოფები შემოდის და შესაბამისად კანონმდებლობაც, რა თქმა უნდა, უნდა ასახავდეს რეალობას და უნდა ასახავდეს თავისუფალ და კონკურენტუნარიან დაშვებას კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე. ეს საკანონმდებლო მიმართულია, კიდევ ემორებ, კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე, რომელიც არის მთავრობის საკუთრება, სახელმწიფო საკუთრება. ჩვენ არ ჩავრევლოთ არდავის საკუთრებაში და ის არ არეგულირებს არავის საკუთრების განკარგვის წესს. ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ საზღვაო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების სახელმწიფოსა და ფოთის სპორტის ოპერატორებს შორის არსებულ იურიდიულ ჩარჩოში ჯდება და თუ APM ტერმინალსი მაინც გადაწყვეტს არბიტრაჟში დავას, ეს მათი არჩევანია. ეს რისკი და ეს არჩევანი არის მათი ასარჩევი, თუმცა ყველა არგუმენტი არ და ყველა იურიდიული საფუძველი არსებობს სამსაკანონმდებლო ცვლილების, მით უფრო რომ ნიშნულოვანია ქვეყნისთვის სატრანსპორტო გაზრდილი ნაკადების პირობებში უზრუნველყოს სახელმწიფომ თანაბარ უფლებიანი დაშვება ისეთ კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე, როგორც არის პორტი. Საბოლოოდ, რა გზას აირჩევს APM ტერმინალსი მთავრობასთან ურთიერთობაში, ამის პროგნოზირება რთულია. ჯერჯერობით დუმსპეის ჯგუფი, რომელსაც საზღვაო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები აწყობს, რადგან პორტში შესასვლელი არხის საფასურს მისი გემები თავად პეისს გადაუხდიან და არა APM-ს, როგორც ახლა. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ პეის ჯგუფი და APM ტერმინალსი ერთმანეთში ვერ შეთანხმდნენ, შესასვლელი არხის დაღრმავებას საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო უზრუნველყოფს და გემებისგანაც საკომისიოებსაც თავად აიღებს. საქართველოში ნავთობისა და გაზის მოპოვება გაიზარდა. საქსტატის მონაცემით 2021 წელს ბუნებრივი გაზის მიწოდებაში შიდა წარმოების წილი მკვეთრს დასაჩვენებდა. გასულ წელს შიდა მიწოდებამ 14.9 მილიონი კუბური მეტრი შეადგინა, რაც 1.8-ჯერ მეტია 2020 წლის მონაცემზე და ბოლო წლების რეკორდული მაჩვენებელია. გაზრდილია მოპოვება 2022 წლის პირველ ორ თვეშიც. იანვარ-თებერვალში საქართველოს ბაზრისთვის გაზის შიდა მიწოდება 2.7 მილიონი კუბური მეტრი იყო, 80% მეტი 2021 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით.
Creditebi gazurda pirul quartal și s-a procentat în acea tebi gazurda rogos moclea din asevex de la din seshep zero nulli banki statistic it pirul iaprodis sa banco seshep isașul s-a procentat în acea tim tertvetim telier timieta di procente igon. Ca s-a ulit lisa mai period în ședere bit puli seshep a dahlobit exi procente taris gazure buli ca s-a quartal în ședere bit kinulim telier timieta di procentului punctit. Tradițiul od magalie s-a procentat în acea tebi laris seshep ze. Pirueli martisim gomare obit ki khutas otkhmotsda khuti atas samas otsda eksi anu ertueshi bankema damatebit oras ormotsda ori atas eksas ormotsi erteuli sakredito barati gasses. Chom shirdeba energetikis sektorshi damatebit investitsiebis mozedva. Unda davachkarot da davitsqot maksimalo davachkarot tempebi davashinot rats sheidzleba meti hesi sakartveloshi. Chom shevmushavit uakhloes randomime dreshi sabulo ase vtkvat models. Dar mă gândesc, topi problemul al cui reșugăm echipa sa școală barom, este ta o zi băgau câte business. Premierul Smir, 3 aprilie, sunt avrobis hodomaze de anunsebuli programis prezentația amdrom de arșemtgara. Am etapze vicit mholodis, rom sa cartul sunt avroba energetica și ahali generații sau obiecte bism șeneblobis ahali sebistuis, ahal model saratgens. George Robit Utsnobia ușoldra mecanism zia sau barida iknebatuara is arsulci gauk mebuli, egreto de buli pipi ei taripe bis alternativa. Rogor circveva, hesebisat in arm de go protest idangamom dinarem tauroba, mit gomeps sulis da araris gamorit sulirik. Proiectepși investorat tavat sahâmți pe măgulinos. Tu prometi helșeți obis instrumente bi mecanisme bi mușau deba tauroba și dem tauroba ertienat ca muitan să se toate energetic helșeți obastan dacă au și rebuli honizive bis. Ce-am onatul, ce s-a zvolat, ori s-a mi proiect de Titon, s-a homțit fumat gana horțilus, dar și de gadas ce s-a martavat, erzo, investor, zgan s-a potrebit să interesuie teme, este tip proiect de bis twist, s-a homțit posmonat, leuba s-a ați, ne-a se tocat, uțhoel investor, tam mi marteba și ea, protesti, adgilobiu, mo s-a leuba, s-a maciuris, mi se bis gadat se mastan, dacă au și rebu, s-a chetrebze, în serum, n-a haut momoval și au sigur, din dinare, s-a mazit intensiv de mușal. Hidrogenerații, obiecte bism șeneblobași, sahamți posmonațile obas arem hroba kerzo sectori. Mă gândeam, rom, kerzo business fund, a că tosta sahamți pom, hari da uci rostro, samartlien, gare mu șek, na sa e sari, asta când moglet, asta când tra, gândeam, rog, da voda și are upruga martlevului. Analogiuri targobrivi business gaertiane bispozițiați. Canahlebadi Energie Bis Asociația Matrigepșia Vinstulistrom investore bista interese bistuis garantire bulișes riduis helșecul lebebi unde da prundes. Am helșecul lebebi tromlis ca pormeba saham tipos orietaș ciudmetic lidan. IMF-is recomandații tax ce zguduli. Taurba investoreps proiectis ganhorțele bis finansul riscaps uzgovda da irebda garantia strom hesis așene bis cemdec țin asar dat genil tanhat șezina electroenergia. Ჩვენი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე არის გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულების რაიმე ფორმით დაბრუნება, რომ ინვესტორს შეექმნას გარანტია, რომ მის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია პირველ რიგში გაიყიდება და კონდეს დაინტერესება, რომ საქართველოში ჩადოს ინვესტიცია. Არ მიგვაჩნია, რომ გინდა თუ არა სახელმწიფომ უნდა განახორციელოს ეს პროექტი. Შესაძლებელი არის, რომ სახელმწიფომ უბრალოდ შექმნას ისეთი ხელშეწყობის მექანიზმები, რომ მოხდეს სწორი კომუნიკაციაც მოსახლეობასთან და ასევე იქნას დაცული ინვესტორის ინტერესებიც. PPA tarifebze 2017 წელს გამოცხადებული მორატორიუმი დღემდე ძალაშია. Აღსანიშნია, რომ ამ პერიოდში მხოლოდ ორი გამონაკლისი დაიშვა. Ერთ-ერთი იყო ნამახვანის კასკადის პროექტი. Ამ უკანასკნელის ბედი დღეს გაურკვეველია. Როგორც ცნობილია, ინვესტორმა მთავრობასთან ხელშეკრულება გაწყვიტა და 800 მილიონ დოლარიანი ინვესტიციაც დაიკარგა. Რა მექანიზმით აპირებს მთავრობა ჰესების საწინააღმდეგო განწყობები მოთოკოს? Ჯერ ცხადი არ არის. Ისიც გაურკვეველია, რა მხარდამჭერი მექანიზმებით აპირებს სახელმწიფო ამ სექტორში ინვესტორების მოზიდვას და მათ დარწმუნებას, რომ იგივე ბეცარ გაიზიარებენ, როგორც ეს ენკას შემთხვევაში მოხდა.
სახელმწიფო შესყიდვების ეროვნულმა სააგენტომ ფოთის პორტის უკან 74 ჰექტარი მიწის ნაკვეთის პრივატიზაციისთვის ახალი აუქციონი გამოაცხადა. მიწის აწყისი ღირებულება 10 მილიონი ლარია. საპრივატიზაციო პირობების მიხედვით ტერიტორიის მყიდველმა ადგილზე მრავალ ბინიანი საცხოვრებელი კორპუსები უნდა აშენოს, ხოლო ამ უძრავი ქონების ნაწილი 100 ბინას შემდეგ მთავრობას უსასყიდლოდ გადასცეს. აუქციონი 13 დღეში სრულდება. Mobilul internet este mochmare, va magali tempe bitizrde, va ienorte biroși abonente, va sul samut storia ta șvidas, odstat sameti terabaiti interneti mochmare, ține cel tan ședere vitormu za tertmedi procentit meti. Am jemat mobilul internet sul saim teliori miete de milioane abonente, i renepsra ține cel tan ședere vit, sama sormu za texmedi atasi abonentit metia. Aci e hibam tlienat mobilul servicii sectors. Orete sot storic, despirul ortu eși operatore mat, odhmu za tormet im teli huti miete de milioane lari șemu sa vali miges, rat ține cel tan ședere vit. Ამეთ მთელი 7 მიეთედი პროცენტით მეტია. Engurhese virtualuri sirtsis mosatsqoba tenderi maishi gamotsxadeba amis shesxeb BMG sakhmtsipo kompaniya Enguri atraktsiis direktorta sabchos tavzhdomare Nikolas Antidzem ganotsxada. Virtualuri sirtsis moqobis proektirebis protsesi dasrulda. Aseve davamatet akhali proekti rats magaziebsa da sva infrastrukturis moqobas gulisxmobs. Am etapze satendero dokumentebis momzadebis etapze var. Meore proekti daemata imiznit rom sana vizitori kashkhals da atvalirebs tavi komfortulod igznos. Ambobs Antidzem. Orive proekti jamshi 1.9 milioni laris moqulobisa da sakhmtsipo byudjetidan dafinansdeba. Საქართველოს შარშან 32.6 მილიარდი მილიონი დოლარის თევზის და ზღვის პროდუქტები შეიძინა, ხოლო რაც შეეხება ექსპორტს, საქართველოს გასულ წელს თევზის, კიბოსნაირების, მოლუსკებისა და წყლის სხვა უხერხემლოების ექსპორტით 2.4 მილიარდი მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. გასული წლის ექსპორტის მაჩვენებელი პანდემიური წლის მონაცემებს 27.4 მილიარდი პროცენტით ჩამორჩებოდა, ხოლო 2019 წლის ექსპორტს 12% აღემატებოდა. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით თევზისა და სხვა უხერხემლოების ექსპორტი ძირითადად მეზობელ ქვეყნებში განხორციელდა, მათ შორის აზერბაიჯანში. Ჯანში რუსეთსა და სომხეთში. Gazprom-მა ბულგარეთს და პოლონეთს გაზის მიწოდება შეუჩერა, ინფორმაციას რუსული კომპანია Gazprom-ის პრესცენტრი არცელებს. Განცხადებაში აღნიშნულია, რომ გაზის მიწოდების შეჩერების მიზეზი ბულგარული და პოლონური კომპანიების მხრიდან საპასურის რუბლში გადაუხდელობა გახდა. თუმცა ქვეყნები სატრანზიტო ფუნქციას ინარჩუნებენ. ბუნებრივი აირის მიმწოდებელ კომპანიაში ამბობენ, რომ გაზის მიწოდება რუბლში გადახდის შემთხვევაში აღდგება. Soplio Banki გამაფრთხილებელ მესიჯს იძლევა, რომ უკრაინის ომი 1970-იანი წლების შემდეგ ყველაზე დიდ სასაქონლო შოკს გამოიწვევს. BBC ახალ პროგნოზს არცელებს, რომელშიც ნათქვამია, რომ ომით გამოწვეული შეფერხება ხელს შეუწყობს საქონლის უზარმაზარ ფასებს. დაწყებული ბუნებრივი გაზით და ხორბლით ან ბამბით დამთავრებული. მოხსენების თანა ავტორმა და მსოფლიო ბანკის უფროსმა ეკონომისტმა პიტერ ნეგლმა BBC-ს განუცხადა, რომ ფასების ზრდას მეტად დიდი ეკონომიკური და ჰუმანიტარული ეფექტი ექნება, ხოლო ოჯახები მთელ მსოფლიოში უკვე განიცდიან ცხოვრების ღირებულების კრიზისს. მისი თქმით, განსაკუთრებით საფიქრალია ყველაზე ღარიბი ოჯახების ბედი, რადგან ისინი შემოსავლის ყველაზე დიდ ნაწილს საკვებსა და ენერგიაზე ხარჯავენ, ამიტომ ფასების ზრდის მიმართ განსაკუთრებით დაუცველები არიან. Onis municipalitetში Redisonis brendi sastumro gaixsneba 85 nomriani sastumro sanatoriumi kurort uzeris mimdebare territoriaze shendeba. Rogorts BMG-s Onis municipalitetis merma Sergo Khideshelma ganutskhada, saertashorso operatortan mimdinare molaparakeba titkmis dasrulebulia. Misivetkmit 5 varsklaviani sastumro aus gamajasakhebels patsentrs da restorans gaertianebs. Ambasan mshenebobaze adglobrivi mosakhleoba dasakmebuli da sastumros gaxsnis shemdgomats obyekti ad ლობრიობით დაკომპლექტდება. Პროექტში რამდენიმე მილიონი ლარის ინვესტიცია ხორციელდება. ინვესტორი საპარტნიორო ფონდმა მოიწია. აღსანიშნავია, რომ ეს პირველი შემთხვევაა, როცა რაჭაში ოპერირებას საერთაშორისო დონის სასტუმროების ქსელი იწყებს. Invoicirebisa da finansuri khelsatsqobis kartuli platforma, romelits mtsire biznesebs operatsiebis gatsiprulebashi ekhmareba, Indoetis bazarze shevida. Kompanias Indoetchi uge 7000 momkhmarebeli qaps. Rogorts BMG-s Kernelis dambutznebelma Beka Dalakishulma ganutskhada, Indoeti kompaniistvis strategiulad mishnolovania, ratgan am bazarze 70 milionamde biznesia daregistrirebuli. Misive tkmit upiradesoba aseve inglisur enovani kanumdebloba da mtsire biznesebis gatsiprulebis protsesshi sakhamtsipo აქტიური ჩართულობა. აღსანიშნავია, რომ კერნელი ფილიპინებში საკმაოდ წარმატებით ოპერირებს და ამ ბაზარზე, სადაც ჯამში მილიონამდე ბიზნესია რეგისტრირებული, უკვე 15000 მომხმარებელი ყავს. კერნელი ბაზარზე 2019 წელს გამოჩნდა. პლატფორმა საქართველოშიც ოპერირებს, თუმცა კერნელისთვის ადგილობრივი ბაზარი მცირეა. Ჩანთების, ფეხსაცმელებისა და აქსესუარების ქართულმა მწარმოებელმა კომპანია გეფერინმა ომის გამო რუსეთსა და უკრაინაში ჯამში 7 ობიექტი დახურა.
Როგორც გეფერინის დამფუძნებელი ილია გეფერიძე BMG-სთან აღნიშნავს, სამი წლის წინ რუსეთის 17 ქალაქში იყვნენ წარმოდგენილები, თუმცა არასტაბილური სიტუაციის გამო კომპანიამ ბაზრის დივერსიფიკაცია დაიწყო და რუსეთის ბაზრის წილი 4%-ამდე შეამცირა. Რაც შეეხება უკრაინას, კომპანია ამ ბაზარზე დაახლოებით 4%-იანი წილით იყო წარმოდგენილი. Მისივე თქმით, დანაკლის კომპანია ჩინეთის ბაზრებზე შესვლით დააბალანსებს. Აღსანიშნავია ისიც, რომ კომპანიამ საექსპორტო ქვეყნებს ისრაელიც დაამატა. Გეფერინი ადგილობრივ ბაზარზე 4 მაღაზიას ფლობს. Გარდა ამისა, კომპანიას საექსპორტო ბაზრებზე 44 გაყიდვის წერტილი აქვს. Უახლოეს პერიოდში კი გეფერინი ჩინეთის ორ უმსხვილეს პლატფორმაზე, Tmall-სა და Taobao-ზეც განთავსდება. Antazebis Marnis bunebrivi ghino exportze Chinetshi gavida. Rogorc BMG-san kompaniis zarmomadgenelma ganatskhada, tsiremotsulobis exporti kompaniam Chinetshi pirvelad ganakhortsiela. Misive tkmit kompaniis tsliuri zarmadoba 10000 bunebrivi ghinoa, romlis daakhlobit 90% exportze gadis. Bunebrivi ghinistvis ki qvelaze mimzidveli bazrebi Yaponia da Amerikis Sheertebuli Shtatebia. Bunebrivi ghinis mtsarmoebeli kompania Antazebis Marani Amerikashi, Avstraliashi, Evropis svadasva kveqanashi matchoris Საფრანგეთსა და გერმანიაში იყიდება. Ჩანთების მწარმოებელმა ბრენდმა პარმა მამაკაცის სპორტული ტანისამოსის ხაზი შექმნა. Როგორც BMG-ს პარმა სპორტის დამფუძნებელმა მარიამ გოქსაძემ განუცხადა, ახალი ხაზი სულ ორი დღეა რაც გაყიდვაში ჩაეშვა. მისივე თქმით, მამაკაცის სპორტული ტანსაცმლის ხაზი ერთ სეტს აერთიანებს, რომელიც მაისურს, შარვალსა და მოსაცმელს მოიცავს და მისი ფასი 250 ლარია. Პარმა სპორტის შეძენა ამ დროისთვის ონლაინ პლატფორმაზე შოპშოპზეა შესაძლებელი. Სამომავლოდ სპორტული დანიცამოსის მიმართულებით ასორტიმენტის გაზრდა იგეგმება. Gezrulis chais produktsiis realizatsiis problema aks. Rogorc kompaniis direktori Tornike Sheqiladze atskhadebs. Sakartveloshi chais realizatsiis khelsheqobis kutkhit bevri asotsiatsia arsebobs, tumtsa isini kmedit unarianebi ararian. Soret amitom kartuli chais saeksporto bazrebzia zarmodgenili da sakartveloshi titkmis ariqideba. Misivetkmit problema mushakhelits, radgan plantatsiebshi mushaobis suruli aravis aks. Gezruli chais plantatsiebi Imeretis rayonis sopol Gezrulshi 7 hektarzia gashenebuli. Kompania romeli სეზონზე 10 ადამიანს ასაქმებს, თეთრ შავ და მწვანე ჩაის აწარმოებს. აღსანიშნავია, რომ წელიწადში 200 კილოგრამი გეზრული ჩაი ჩეხეთში, შვეიცარიაში, ამერიკასა და პოლონეთში იყიდება.